ეხლა შევეხეთ ძალიან საინტერესო თემას, ძალიან ფაქის თემას. შეიძლება თუ არა, რომ ტოპისული იყოს ოჯახის წევრის წარმომადგენელი, მაგალითად მამა შვილი, დედა შვილი, და ძმა და ასე შემდეგ, ბაბუა შვილი შვილი, დებია შვილი შვილი. Uf, ძალიან რთული თემაა, მეგობრებო. Მინდა გითხრათ, რომ ეს თემა ჯერ გამოუკვლევია, იმიტომ რომ მოს აყოფილა შემთხვევები, რომ მართლაც ოჯახის წევრები ყოფილან ტყუპისულები და მათ ეს ვერ გაუგიათ. ანუ ნახეთ, როგორი განსაცდელის წინაშე დგება აქ სული, და ეს არის ძალიან იშვიათი შემთხვევა და ძალიან რთული შემთხვევა. როდესაც ჩვენ გვაქვს საკითხი პედოფილიასთან, ხო? Ანუ ახლა არ მითხრათ, რომ არ გაგიგიათ, რომ მამას შვილი, ვთქვათ, შეყვარებია, ხო? ან დედას შვილს დედა შეყვარებია. ან ზოგიერთი ამას უწოდებს დედის კომპლექს თუ რაღაცა ესეთებია. Mamis complexi, dedis complexi, uite-te, are răsconele, te-ți odă pe un magaz, mă gram, gaune pot tavi. Șemtul biro de sa-ți copila, da, suli am cansat să-l țină și tam de gara, rom misi dualuri suli copila, ogea și seuri antropi suli, mașină acu cu suza, oxali, antruli, camuț, da, ceasa barebeli, imit om rom. Ხშირად ადამიანები ამას ვერ ხვდებიან და მათ გონიათ, ანუ მათი ფიზიკური ტოლვა თავიანთი ოჯახის წევრების მიმართ არის მათთვის დამანგრეველი. ზოგიერთი ადამიანი ამას უძლებს, ზოგიერთი ადამიანი ამას შუმად ახორციელებს, ისე რომ ხშირ შემთხვევაში სუსტ არსებას, ანუ მის შვილს აზიანებს. Აქაც უნდა გქონდეს ჩვენ იმის შეგნება, რომ მე არ ვამბობ, რომ ეს არის კარგი, მეგობრებო, ეს არის უძლიერესი და უძნელესი გამოწვევა. უფ, უფ, ამაზე არც მინდა ფიქრი. Უძნელესი, ურთულესი გამოწვევა, იმიტომ რომ ნახეთ, ანუ ნახეთ, სულ მარა ისურვა, რომ თავის ოჯახის წევრთან გქონდეს ეს განსაცდელი. Თანამის მოვიდა დედამიწაზე, მან ეს ისურვა, უნდა რომ ეს გამოცდა კარგად ჩააბაროს. აქედან გამომდინარე, მე ყველას გირჩევთ, ვისაც ამ განსაცდელში ხართ, ეს მამაოებს ეცოდინებათ მხოლოდ და ფსიქოლოგებს, რამდენხელა განსაცდელში არიან ასეთი სულები, რომ გირჩევთ, რომ თქვენს თავში კარგად გაერკვეთ, შეიკავოთ თავი და ეცადოთ, რომ სუსტი არსება, ანუ სუსტი არსება არის ყოველთვის პატარა, გაცილებით პატარა და რომელიც დაუცველი არის ყოველთვის, მისი პოზიციიდან გამომდინარე იფიქროთ და მის სიტუაციაში ჩაჯდეს და არა თქვენი, თქვენი დაცემული სულიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თქვენი დაცემული სული გაიძულებთ მასთან ურთიერთობას, რაც არის აბსოლუტურად დაუშვებელი სამყაროს მიერ. თუკი თქვენ ამ გამოწვევის წინაშე დგახართ, მე ყველას გირჩევთ, ღმერთმა მოგცეთ იმის ძალა, რომ ეს გამოცდა ჩააბაროთ საუკეთესოდ სამყაროს წინაშე. Ანუ ყველა შვილს, ყველა დედას, ყველა მამას, ყველა ბაბუას, ყველა ბებიას ვურჩევ და ვუსურვებ, რომ ჩააბაროს გამოცდა საუკეთესოდ. საუკეთესოდ არის ის შემთხვევა, როდესაც ის თავის ვნებებს გადააბიჯებს და იტყვის, რომ მე ამაზე მახლოდ გავარ. ხვდებით რა შეასაქმე? Ის არ დააზიანებს პატარა არსებას, არამედ თავის ვნებებს გადააბიჯებს. Აი, მაშინ მთლიანდება ის სული, ხვდებით? Მაშინ მთლიანდება სული, როდესაც ის ვნებებს დათმობს. Იმედია დაგეხმარეთ, მეგობრებო, ასეთი გამოწვევების წინაშე სამყარო ყოველთვის იდგა, ყოველთვის, უბრალოდ დაცემული სული ამას
გამოსავალს უპოვნი უძებნი და ყოველთვის და როგორც თქვით იუდეველები ამას აღიარებენ როგორც ნორმად სამწუხაროდ. აქ რა ხდება ვერ ხვდი მე ეხლა ჩაირთო თუ რა მოხდა ვერ მივხვდი მოკლედ გავითიშე. თეა სალამი, კითხვა ხომ არ გაქვს თუ არა და გავედი. ხო ეს იყო ძირითადად კითხვა იმაზე რომ ოჯახის წევრი თუ არის დუალური სული ან ტყუპი სული. ყველაზე კარგ შემთხვევაში ტყუპი სული თუ არის აქ უფრო ადვილია ადვილად არის გამოცდა ჩასაბარებელი ვიდრე დუალური სული როცა არის გამოცდა ყოველთვის რთულია ჩასაბარებელი. დუალურ სულთან ყოველთვის რთულია გამოცდის ჩაბარება.